საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვა 2015 წლის იანვარ-ნოემბრის მონაცემებით წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით 14%-ის ნაკლებია და 8 მილიარდ 892 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური აფრთხილებს. 23%-ითაა შემცირებული ქვეყანაში ექსპორტის მაჩვენებელი. 11 თვის მონაცემებით ამ რიცხვმა 2 მილიარდ 19 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. 6 მილიარდ 873 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა იმპორტმა, რაც წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე 11%-ით ნაკლებია. ინფორმაცია საქსტატმა ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს, შპს საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემისა და შპს საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანიაზე დაყრდნობით გაავრცელა.